მშვიდობისა, დილა მშვიდობისა, ბატონებო და ქალბატონებო, დილა მშვიდობისა, ჩემო პატარა მეგობრებო. ტრადიციულად შაბათ კვირას, ყოველ 9 საათზე და 45 წუთზე, მხიარული ოჯახი! დარწმუნებული ვარ, რომ განწყობა გვაქვს ამაღლებული, მხიარული დილა და რა თქმა უნდა შემდეგ მხიარული დღე. Თქვენ კიდე მოკალათით, დიახ, მოკალათით თქვენს ლოგინებზე, ლოგინებთან, იატაკზე, პოპკორნი, ბატიბუტი, კოკა-კოლა, ასე შემდეგ და გვიყურეთ. ეს ხომ მხიარული ოჯახია, ფანტა, ვისაც გიყვართ ფანტა. ჰამბურგერი? კი, ბა, დილიდან, ვე? როგორ ახარ, ჩემო პატარა მღარტებო? კარგად. განწყობა როგორი გვაქვს? გეტყობა, მაგარი ხო? ბანკა. რა არის? აი, მოდის ამყარო. როგორც იქნა, როგორც იქნა, ეს ვინ მომიტანა ბინა? ნიკოლოზმა. შენ მომიტანე? მე არა. ა, შენ არ მომიტანია? ეს ნიკოლოზმა მომიტანა? კარგი, შენ ნიკოლოზისგან დღეს მიიღებ 5 ვაის. ესე? ძალიან დიდი მადლობა, ამას მე გადავხედავთ მე და შენ აუცილებლად. ეხლა კი, მოდი, ჩვენ ტრადიცია არ დავარგვიოთ და დავიწყოთ, გავეცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს. როცა 8 წლის. დათუნა 9 წლის. კლეტრა წლის. ზუკ 8 წლის. ნიკოლოზი 7 წლის. საბა 5 წლის. ხო. ბატონო. ბატონო. დალი ეკო. აი მე. 9 წლის. ხო. მაშიკა 7 წლის. მაშიკო, ოჰო, მაშიკო. მაშიკო, დალა მაშიკა გამო კოპლემიანი გოგო ხარ დღეს გენაცვალე. შენ რა იყო წლოვანება დაგავიწყდა? ხო. ა? გავიწყდება ხო დილიდან? თავიდან რა. კარგი. ალბათ ისევ ეძიდება. ძალიან კარგი. მოვიდა დრო, მე მგონი, რომ სტუდიაში მოვიწვიოთ არა სტუმარი, არამედ სტუმრები. როგორც ხედავთ, გვაქვს ორი სავარძელი, ყვითელი და წითელი, წითელი და ყვითელი. ეხლა ამ ადგილს დაიგავებს ორი ადამიანი, ვისაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, ქალბატონი და ვაჟბატონი. Дуэти Джорджия, Рати Дурглишвили, Мака Замбахидзе. Мобзандит, мобзандит, чему звит пасо. თავიდანვე არგინდა მოდია სად მიდიხარ მოდია გამარჯობა რა როგორ ახარ გენაცხელი მარტოთ როგორ არგინდა გენატალი არგინდა გენატალი თავიდანვე ბავშვებო არგინდა ვერა გენახავ ვერა მომისმინე ამ ინტერესებს რა აბა ეგეთ რაღაცა გააკეთე ეს თუ შეგიძლია ხოლმე მაინტერესებს რა ორივე ერთად ხოლმე გოლობოლო დუეტი არა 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 დუეტია გოლობოლო აკეთეთ ეგეთ რაღაცას რეკლამა რეკლამა რეკლამა. აბა მიდი იქ და რეკლამა. არა, გაიხედე რა, მაინტერესებს. გაიხედე, აბა ორი მეტა. მიდი, მიდი, კარგია. ეს არა რეკლამა. ვერ ვაკეთე. გაიხედე. მაშინ შეიძლება რეკლამა. კარგი, გაჩერდი, კარგი. შენ გააკეთე. შენ გაკეთე რეკლამა. ერთ, შენ გაკეთე. მიდი, მიდი. ხო, ერთი. არა, ჯერ რა მოდა. არა, არა, მაშინ ორივე მეტად. აი ეგრე. დავიდა. კარგი მაშინ ხო არ გინდათ ეს მაშინ კარგი აკეთებთ ესე იგი ორივე ერთად თავზე გიჭირავს ესე ხელი აი ესე აკეთებ რეკლამა რეკლამა აი ესე მიდი მოემზადეთ მოემზადეთ ერთი გავაკეთებ ორი და ო ერთი ორი და სამი წავიდა რეკლამა მიდი 1 2 3 აი და პირდაპირ რა რეკლამა არა როგორ გეკადრება 1 2 3 მიდი რეკლამა არ გამაკეთე რეკლამა გამიგდეს ფეხ მაყურებელო მიშველე ბავშვებო მიშველე ისე აღნა გეთხო ბავშველაში არასოდეს რეკლამა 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 ხეთი დაგარგია შეიძლება ოჯახი დაგარგია მოვედი მაგათოლად რატო არ მოიგე რა? რა? რეკლამა აღარ არის? როგორ არის, როგორ არის? ჩვენ დავბრუნდით. ჩვენ დავბრუნდით მხიარული ოჯახის სტუდიაში. ჩვენ დავბრუნდით მხიარული ოჯახის პირდაპირ ეთერში. ვაი, მე. ესე იგი, თავში წავიდა, თავში.
ჩვენ უკვე მხიარული ოჯახის სტუდიაში ვართ. უკვე ვართ, დაუბრუნდით ახლა. დაუბრუნები მიყვავს დუეტი ჯორჯია, რატი დურგლიშვილი, მაკაზამბახიძე, მაკაზამბახიძე, რატი დურგლიშვილი და დაიკავეთ, აიმე თქვენ. კარგი. კარგი, თქვენ ახლა მე, თქვენ ახლა მე. მე გამაგრა. არ მინდოდა უბრალოდ. ახლა, ახლა. კარგი. რატი, მაკა, მაკა, რატი. განწყობა კარგი გვაქვს დილიდანვე, ხო? შვენიერი. არა ჩეული. შვენიერი, ხო? ეგეთი, ხო? ვიდრე მანამ სანამ მაჯვნიდან მარცხნიდან წამოვა კითხვები. ფიციგან დასადები. ხო, რა, აჰო, ეს რა ვენახავ. რა ხდება? ავდექით ღარტები, მოემზადეთ, გულზე დავიდეთ ხელი და დავიწყეთ. ფიცა მოყვა კითხვას უბას უხებ, მარცხნით კითხვას არავიცილე და თუ შეხვევი დავიცილე. პომადა მისწია, მაგას ვერ ვიზა. იცი რას გეტყვი, შენი პომადა არავის არ აინტერესებს. აქ ყველას უსვია პომადა ჩემს გარდა, მე მგონი და კიდევ რა ქმის გარდა. ე, მე? და მე რა ხდება? მე, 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 მაგას ვერ ვიზა. მაგას ვერ ვიზი. გარტები დაჯდნენ, გარტები. ადგნენ ჯორჯია, ჯორჯია ადგა. გულზე დავიდო? სადაგა გული? აქ მაგ ძალიან კარგი. კარგი, ბატონო? იმი, კი ბატონო. კი ბატონო. კი ბატონო, იმ დაიწყეთ იმი, კი ბატონო, წავიდა. კი ბატონო. აყვებით? კი, კი, როგორ არა? არა, რა, მიგა. გაიტაში იყო? ეს რა? ეს თქვენ ეს თქვენთან მოითხოვეთ რომ იმნი ვიმღეროთ და ძალიან კარგი. აა ეხა ეს მეორე გო? აა ეს ისი დასადებია. ვიგაცო თქვენ გონიათ ეხა რა? ეს არის ხო? არ მოგთხოვეს ეხა. რა? არა, ფიცი როგორ როგორ გეკადრება? აა ფიცი და ეს ადრე მაგა. ეს დაიდეთ ხელი. ვიმღერე. გულზე დაიდეთ ხელი. ხერა, არ არის ფიცი. ეხლა როგორც მე ვიტყვი, როგორც მე ვიტყვი, როგორი სახითაც, როგორი სახითაც და როგორი გამოთქმითაც, ისე იმეორებ ამ ფიცს. მოემზადეთ. ხო, ხო, ხო. მოემზადეთ. სახელი? ა მე? ორივე, ხო, ეგეც სახელი, ორივე სახელი. ორივე მეგეც სახელი იყო. და დავიწყეთ. აი ეგეთი ხმით. ფიცაო, რომ ყველა კითხვას უპაშუხებ. ფიცაო, რომ ყველა კითხვას უპაშუხებ. არჩი კითხვა ჩვენ ვიჭილებ. არჩი კითხვა ჩლა? არა ვიცი. არჩი კითხვა და? არა ვიცი. არჩი კითხვა ჩლა ვიჭილებ. და თუ შეთხოვე დავიჭილე, უაი! და თუ შეთხოვე დავიჭილე, უაი! ხმა ორივემ ხმა. დაბრუნდა. კარგი ჩაგეთვალა, კარგი იყო მაგა. ხმა გავიგერაც თავარია. შემთხვევ დავიცილე ვაი და შენი პომადა აქ არავის არ აინტერესებს. მოეზადეთ. რობო? რობო? ერთი წამი. ეს გამოვიდა. როგორ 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 არა ნუ ესე ეს ერთად ერთად ვაი ერთად გავაკეთე ერთი ვისი როგორ გეკადრება რა ვარ ეგარება გამარა როგორ ლეზის გავაკეთე რა მუსიკალური მაინც როგორ ეწება ჩვენ ნიჭიერი ორი ადამიანი მართლა მუსიკალურად ნიჭიერი როგორ უა
ნოტი გამოვიდა. წამი ნახე რა კაი გამოვიდა. წამი ჩიჩუმე. მიდი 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 გააგზელე, გააგზელე კაკ მელოდია. რამე მელოდია დაუკარი, მიდი. მიდი. მიდი რამე მელოდია დაუკარი. მიდი. რა მელოდია? მიდი მოგეშები, მიდი. ეგ რა არის? კუკუ